და მე ვამაყობ, რომ არ ვარ ევროპელი, იმიტომ რომ მე არ მინდა ვიყო ევროპელი, რომლებიც არიან კოლონიალიზმის, იმპერიალიზმის, ფაშიზმის, ნაციზმის გამომგონებლები რა. მე ვარ ქართველი, რომელთა წინაპრებმაც ფაშიზმი და ნაციზმი დაამარცხა რა. ბრავო. და აი ეს ტვინის გარეცხვის კამპანია და ისტორიის გადაწერა, რაც ხდება დღევანდელ დღეს, რომ მე ვარ თურმე ევროპელი და ნაცისტები, რომელიც დავამარცხე, მაგათ მინდა ტრაკები უწმინდო ევროპაში. იმიტომ რომ ვიყო მუდმივად დამორჩილებულ და დამონებულ მდგომარეობაში, ეგრე არ გამოვა. ეგრე ქვეყანა ვერ განვითარდება. მაშინ უნდა ვიყოთ მუდმივად თავჩაქინდულები და ვაიმე რა კარგია ბრუსელმა ეხლა უვიზო რეჟიმი მოგვცა წავედით მუშაობ. არ ეკე არ უნდა მოვითხოვოთ ხალხს, უნდა მოვთხოვოთ ჩვენ მთავრობას, რომ აგვეშენოს ქარხნები, აგვეშენოს ფაბრიკები, გქონდეს სოციალურად სამართლიანი სისტემა ქვეყანაში რა. და არა ის, რომ ევროკავშირში შევალთ და გადავრჩებით და ჩვენი იდენტობა წავშალოთ კიდე რა, რომ გავხდეთ რაღაც ევროპელები. ეს მარაზმი უნდა დამთავრდეს რა.